როგორც ირკვევა და იმ მასალებიდან, რაც თავად ჯონი ლაშკარაშვილმა ატვირთა 30 წლის შემდეგ და რაც გასაოცარია, რომ ეს ატვირთული ჩანაწერები საოცრად ხარისხიანია. 30 წლის წინ არის გაკეთებული ეს. ბატონი ჯონი იმყოფებოდა საფრანგეთში გამგზავრების წინ რუსუდან ბერიძესთან, მერაბ კოსტავას მეუღლესთან, სადაც მან უთხრა, რომ მიემგზავრები საფრანგეთში და რამეო კომპრომატი ხო არა გაქვთ ზვიადზე და მერაბზეო. ეს ვინ ვისაუბრება? ჯონი ეკითხება ქალბატონ რუსუდანს, რამე კომპრომატი ხომ არა გაქვთო? რა თქმა უნდა, რუსუდან ბერიძემ ეს შეატყობინა მერაბ კოსტავას. ახლა ზვიად მერაბ კოსტავამ ეს უთხრა ზვიად, სტადია. ანუ როგორ არის, რომ ეს ყველაფერი წამოვიდა ისევ მერაბ კოსტავადან, ხო მერაბ კოსტავა არ ესწრება ღირსების სასამართლოს. მაგას თავისი მიზეზები აქვს, რატომაც არ ესწრება. ახლა ბუნებრივია ზვიადი დაფიქრდა, ხო რა ხდება, რა რაში უნდა აინტერესებდეს ახალგაზრდა კაცს, რომელიც მიემგზავრება საფრანგეთში კომპრომატები რაღაც. მიუხედავად ამ იმისა, რომ შეიძლება აქ რაღაც ფიქრები მოვიდეს თავში, ზვიად დამსახურდიას არასოდეს არ უთქვამს, რომ ჯონი ლაშკარაშვილი არის აგენტი. არ უთქვამს, არასოდეს. და ნახეთ როგორ არის, ვინც თქვა, ის არის სულ სხვა პიროვნება. ის შეიძლება ზვიად გამსახურდიას მეუღლეა, მაგრამ მეუღლე არ უდრის ზვიად გამსახურდიას. აი ეს, ამაზე შევთანხმდით. ის მისი პოზიცია, მისი აზრია. ზვიად გამსახურდიას არსად არ დაუწერია და იქ როგორ არის, ერთ-ერთ ჩანაწერებში ზურა ჭავჭავაძე ეკითხება ჯონის, რომ ვერაფერი ვერ მოიპოვეო მანდო, რომ საიდანაც გამოჩნდება, რომ ზვიადმა შენზე თქვა, რომ შენ აგენტი ხარო და არაო. და მე როგორც ეკინეუბნება, რომ გინსბურგს ნოეჭიდავები, არის ესეთი ფრაზა. გინსბურგი არის ალიკა გინსბურგი, საბჭოთა დისიდენტი, რომელიც გააძევეს საფრანგეთში და იქ რედაქტორობდა იქაურ გამოცემას, რუსკაი მისლ, ხო იმის რედაქტორია. გინსბურგი ზვიად გამსახურდიას თავის მეგობრად თვლიდა. ყოველთვის აბარებდა აქ მოკითხვას, როგორ არის ჩემი მეგობარი ზვიადი, უყვარდა მასაც კითხვა. მაგრამ გინსბურგი არადასტურებს ამას და როგორც ჩანს ჯონი საკმაოდ, ასე ვთქვათ, ზეწოლას ახდენს მასზე, რომ არა, არა, როგორ არა, ზვიადი გეუბნებოდა შენ, რომ მე აგენტი ვარ და დაადასტურე, რომ გეუბნებოდა. ამ დროს არადასტურებს ამას ეს გინსბურგი, ხო? საინტერესოა მაგალითად ის ფაქტიც, რომ კაცი ჩადის საფრანგეთში და პირველი, რასაც აკეთებს, ყიდულობს საკმაოდ ძვირადღირებულ მოსასმენ აპარატურას. მაშინ მობილურები არ არსებობდა, სადაც შეგიძლია დააყენო ეს რეჟიმი და ადამიანი დაგირეკავს, ჩაიწერო ყველაფერი, ხო? მაშინ ესეთი რამე არსებობდა, ეს ცალკე იყიდებოდა. და ეს არც თუ ისე იაფიღირდა მაშინ და ხო ხედავთ, აი როგორ რო ატვირთა ჯონიმ ეს ჩანაწერები, საოცრად ხარისხიანია. ეს ნიშნავს, რომ მან ძალიან ძვირი და ხარისხიანი აპარატი შეიძინა და უბრალოდ ჩდება აქ კითხვა, მართლა რაში უნდა ჭირდებოდეს ყოფილ პოლიტპატიმარს, რომელიც ჩადის უცხო ქვეყანაში ასეთი აპარატის ყიდვა. ანუ ერთ-ერთი პირველი, რაც გააკეთა მან იქ. აქედან დაიწყო ეს და ზვიადი, თუ გახსოვთ, იქ პირველი, რასაც ეკითხება, ის არის, რომ მე სად ვთქვი, რომ ჯონი ლაშკარაშვილი არის აგენტი, ხო? რატომ ავრცელებთ ამას? მე მათ არა აქვთ ესე იგი არანაირი საბუთი მტკიცებულება და ყავთ მოყვანილი მოწმეები. ოღონდ, რა თქმა უნდა, ზურაბიც და თამარიც გარკვეულწილად იგებენ სიტუაციას იმით, რომ ისინი რაღაცნაირად წონასწორობიდან არ გამოდიან, ზვიადი ხმას უწევს და საკმაოდ ექსპრესიულად იმართავს, ხო? აქ მან თითქოს წააგო, აი აქ. Ну, გამოვიდა წყობრიდან და ესენი რაღაც აი გაწონასწორებულები არიან, მაგრამ ფაქტია, რომ არა აქვთ არანაირი საბუთი, არანაირი მტკიცებულება. მოიყვანეს ადამიანები, რომლებმაც თითქოს დაადასტურეს, რომ არა, აი ზვიადმა გითხრა, რომ იმას მოერიდეთ. არა, ეს ამაზე ზვიადის პასუხი რა არის, ხომ გახსოვთ? მელამ თავის კუდი მოწმეთ მოიყვანაო. ესე იგი, ეს რეალურად თქვენ თვითონ ეს ჩემზე აგენტი თქვი, ამას რატომ უყვება ასეთი გარჩევა და ზოგადად რა ფორმაა ეს ყვან მართლის გარჩევის? ყვან მართლის გარჩევას ეს უნდა ვითომ ყოფილიყო ღირსების სასამართლო, სადაც ჩვენ ერთი მხარე იტყოდა, თქვა ზვიადის მხარე იტყოდა, ჩვენი მხარე, რომ ჩვენ თქვენზე არ გვითქვამს ეს. ეს უნდა ყოფილიყო, რომ ეს არ თქმულა, ეს არის ცილის წამება, მეგობრებო, ეს თქვენ გჭირდებათ, რომ თქვათ, რომ ჩვენ ყველას ვაბრალებთ თითქოს კაგების აგენტები არიან და ასე შემდეგ.
Radcam au des opila, arabii stiori din lașcar, care au fost arda ubralebia, nu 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 au fost arda tu, tu ai tăiat cu boda, mă îngoni, se mitre soro, Israel și ratuar mi diharo, roca mi ovirșioara, ad Israel și odara, o să prângă ce mișcă. I se rotcu at America și în Germania și țasula, tu, toate economicuri, gomare obiti, o să nacar, nahevi, upro, mungebia, nic neboda, vidre să prângă și țasula, mi-a urmat Germania, țasula, America și erte buștate, vidre, upro, didari, cu nebia, vidre. Saprangeti, mare cargi, pogurci ho iho, aircia, saprangeti, avide saprangeti, ho trebuie să-ți caris. Magram, ai es momenti rom, titko sviadi, a avrcele psama struai, Ilie Ceaușescu, a zugat doeva și Arian agente, bi roman, titko sa hami tașala Ilie Ceaușescu, a zugat doeva, ca, nu tașala razgulis, mă merg, ghia cianturia, da, toți te bivano, huhuna și uile, am o vide, Ilie Ceaușescu. Sazugadoebidan, nu tavidan ho ese chamoaqalibes Ilie Ceaușescu sazugadoeba 1987 წელს, ეს იყო შემოდგომაზე, რომ იქ არ მოიწვიეს სიად გამსახურდია. Თან არ მოიწვია თამარმა დემონსტრაციულად. Ეს დემონსტრაციული აქტი იყო. Დემონსტრატიულად გააკეთა. Man განაცხადა რომ ზიად გამსახურდია მოინანიაო, იგი გატეხა საბჭოთა ხელისუფლებამ ისე ვიგივე გაიმეორა. Da, am tot masara, am moralul lui Flebaru, Icos, Ilia Ceaușescu, sazugadoebaši. Moițuia Mera Kostava. Mera Kostava se ha bunebrivia, a interesat, da, amori gati și uliptis, ragați nairat, ca ertia neba, da, i s-am bob darume, ori Ivan Viknebi, da, amit cemi pactorit, gava ertia nepam, poronul imot zraubis pe teps, da. Irse bi s-a samartlu, mera bi, mi-a mar da, este o romant, ca a caraperi arga irkueva, ikneba, on hribișe, urat popebi, ce un var temperament, ia nihalhida. Ar fi țar gairgueva. Zvedim rat orda ugera, tu ai niazrit. Ako mera mi, principiul și martal sam, obstrom, masia ar fi ar gairgueva. Araho, magram, nu, rau, zviat, mai întundo, da, et quarum, me, armit quams, roiesc acțiare, ca gbes agenti, armit quams, martal rut quams. Am zis martali. Hora, me mai înțințit rameciu ne bam video s-o ure pro. Holod ima sa reheba, esca mati razet sa kmese sa ubrobe. Ima sa reheba razet sa kmese sa ubrobe. Hoda, ai egro upro, ai upro gasage batro davina ho. Egeti radamuk ide bule barse, bo strode sa ca titho sa ga ca amba uzero, še namaze est cu tuara. Sa kme, chiar irkova, ide kit ide upro meta tu deba da sa bolo jamșe este. Iți ereba, ide ce da, isa kmoci deba comuniste bishelși. Ho, es, ori operatori irebda, dar o gori hoici, terter timatkani, bat odma goga haindrava, moi pana da. Mi-e picro pro morive operatorii cu erti tvarodan, da, rogratomi cu erti tro, is erti operatorii au ucile, bat kada abralebda meore operators. Rom, es iman gaitana. Dar bolos erterti matkani. Gaikca practiculat. Rogorski da asula gadareba, gaikca, mokurcla, tamas elude buda mankana, čahta da zavida. Ameriana? Diah, diah, ameriana. Es mi kvi avida zalian kargat mahsus. Es trebodi amas. Hrste bi sasamartlus. Magram, hrste bi sasamartlus amocana. Ho, es i ostoret, ai im disidentobis droindeli. Nu, hrat mole damazia nebelici ho, es. Disidentobis droindeli ambibis amokekva. Sa bolo jamši ho damazia nebeli. Da gamočnda, da, skijač anturia sa stugasot, polo su dnkuna nerudma. Ho, ogasot, da, da, kagi hrita v šubso, da, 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 ratom, mi-mi tom rom, isi mantai naharom, practicul ates adamiane biak musule biarian, hod erti miznitrom, zviat, zviat gamsa hurdias, diskreditația muahtinon ragat snairat daha. Zviat, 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 საკმაოდ შეურაცხყოფელი რაღაცები თქვა მე მახსოვს იქ თქვა და ზუსტად საერთოდ არ თქონია ამაზე არანაირი რეაგირება. Რაღაცა მსგავსი ნათქვამი აქვს მას იქ ადგილზე. Მაგრამ
თავი კიდევ ის იყო რომ აი ეს ადამიანები ადამიანი რომლებსაც იცავდა იქ ზვიად გამსახურდია გამოვიდნენ და ფაქტიურად ხელი დაადეს ზვიადს რომ ან გითხრა ჩვენ რომ თითქოს მან ჯონის აგენტობაზე მათ გარკვეული ინფორმაცია მიაწოდა მაგრამ ეს სიმართლეა არის ზოგადად თქვენ თუ იქ ესწრებოდით აი როცა მორჩა ეს თქვა სასამართლო რაღაცა როგორი განწყობით დაშორდა ეს ხალხი და რა შედეგი მოყვა ამას ჯერ წავიდა აკაკი ბაქრაძე მე ჯაბა იოსელიანი რომელიც იქ იჯდა ადგა და თქვა რომ ანო მოიტანეთო საბუთიო ან ეს ბრალდებები რა არისო საბუთი მოიტანეთო ანუ რეალურად თქვა რომ თუ მაგალითად ამბობთ რომ ამ კაცმა თქვა რომ ჯონი არის აგენტი არა სად არის საბუთი რომ თქვა მე ესე გავიგე ეს, მაგრამ მე თემურ ქორიძემ მამალა იკითხა ეს კაცი ვინ არისო. და მას აუხსნეს რომ ეს კაცი არის ჯაბა იოსელიანი, მაგრამ თვითონ ჯაბას არ მოეწონა ეს შეკითხვა და ისიც წავიდა. მანაც დატოვა ეს შეკრება. და საბოლოო ჯამში დაშლა მოხდა საკმაოდ ცუდ განწყობაზე და ცუდ ნოტაზე, ანუ ის უფსკრული რომელიც არსებობდა ფაქტიურად დარჩა. Ну, арути როგორ უნდა შემოხუთარიყო შეთანხმება, იმიტომ რომ ხო ზვიადი ხო მათ ეუბნებოდა რომ მე თქვენზე არ ვამბობ, რომ თქვენ კაგების აგენტები ხართ. არა, ისინი პასუხობდნენ. გინდა თუ არა ამბობ. მიხვდით რაზეა? ეს სხვათა შორის არსად არ დაწერილა, რომ ამაზე იყო რეალურად ეს გვიწევა. თუმცა რაც მე და მასთაბეჭდავთ რჩება ამ ვიდეოზე არის ის, რომ არც ზვიადი და ჭატურია ზვიადის მხარეზე ამ შემთხვევაში და ეს მხარე არ არის შე ანუ შერიცარიგებლად მისული არ არის. ესმით აი, რაღაც თვალსაზრისით თითქოს იმდენად დაძაბულია გარემო რომ ეგ მაგაში ეს ხალხი რაღაცა სხვისთვის არის იქ მაგაში გეთახმებით იმ გაგებით, რომ ცოტა ძნელი იყო ეს ამბავი, შერიგება ხა მათ ხომ იცოდნენ მხარე მიწოდა ის მხარე მეორე მხარემ ანუ მოდი დავარქვათ პირობითად მოსარჩლე და უპასუხე მხარე ხო მოსარჩლე მხარე არის ზვიადი და თქვა გია ჭანტურია და ხვები და მოპასუხე მხარე არის ჩხეიძე ჭავჭავაძე და ჯონი არა აი ესენი მათ იცოდნენ რომ ეს მოპასუხე მხარე აგრძელებს დისკრედიტაციას, ხო? აგრძელებს დისკრედიტაციას და რეალურად განაპირობებს იმას, რომ ეროვნული მოძრაობა რჩება გახლეჩილი. ისინი ამბობენ, რომ ზოგიერთ გამსახურდიას უფლება არ აქვს იყოს ეროვნულ მოძრაობაში. Ну, ლიდერობაზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. მე ისიც მახსოვს, რომ მაგალითად ერთად რო წავიდნენ ზვიადი და მერაბი ქუთაისში და მეც ვახდი მათ და კიდევ გვახდა დაახლოებით ერთი 10-მდე ადამიანი, სხვათა შორის არსებობს ფოტოც გელაჩი გადაღებული. მოვიდა თამარ ჩხეიძე თბილისის ცენტრალი რო ქვია დღეს რკინიგზის სადგურში და ასე ვთქვათ საკმაოდ ექსპრესიულად და ნერვიულად ან იჭუბა იქ ადგილზე და მე რა პოსტავას უთხრა რომ თქვენო ამ ადამიანს სალამსაც არ უნდა აძლევდეთო არათუ მასთან ერთად მიდიოდეთ სადღაც აი ესე აყენებდნენ ეს ადამიანების საკითხს და ამიტომ ეს რა თქმა უნდა ძალიან ამძიმებდა სიტუაციას.